ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე იმის შესახებ, თუ რა გვირჩევნია, მაგალითად, ყავა მირჩევნია ჩაის, ან ზღვაზე დასვენება მირჩევნია მთაში დასვენებას, ძაღლები მირჩევნია კატებს და ასე შემდეგ. დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გამოიყენოთ სწორად სიტყვები prefer, would prefer და would rather. თუმცა, სანამ ამის ახსნას დავიწყებდე, მინდა შეგახსენოთ თუ რა არის ინფინიტივი და გერუნდი. ინფინიტივი არის ზმნის საწყისი ფორმა. მაგალითად, ინფინიტივია to go, to do. ანუ, რას ნიშნავს ახლა ზმნის საწყისი ფორმა? ეს არის ზმნის ფორმა ყოველგვარი დანამატების გარეშე. ზმნას არ უმატებთ არც es, არც ds, არც ed-ის, არაფერს საერთოდ. ცალკე აღებული ზმნა ყოველგვარი დანამატების გარეშე არის ზმნის საწყისი ფორმა. როგორც უკვე აღვნიშნე, მაგალითად to go, to do და ასე შემდეგ. მაგრამ აქვე გეტყვით იმასაც, რომ ინფინიტივი არის ორი სახის, to ნაწილაკთან ერთად და to ნაწილაკის გარეშე. To play, play, to go, go, to jump, jump. ნუ, როდის რომელი გვჭირდება და როდის რომელი გამოიყენება, ეგ ცალკე საკითხია და ახლა ამაზე არ შევჩერდებით. რაც შეეხება გერუნდს, გერუნდი იწარმოება ინფინიტივზე ing-ის დართვით. თუ კი ინფინიტივი არის to play ან play, playing არის გერუნდი. მოკლედ, რატო ვილაპარაკე ახლა ამდენი? გადავიდეთ იმ სიტყვების ახსნაზე, რომლებიც წეგან ვახსენე. მაგალითად, მინდა ვთქვა, რომ ჩაი მირჩევნია ყავას. I prefer tea to coffee. დააკვირდით, რომ შესაძლებელ სიტყვად ვიყენებ to-ს, ანუ თუ არის აუცილებელი, რომ სწორი გამოვიდეს ეს წინადადება. I prefer tea to coffee. როგორც ხედავთ, tea და coffee ორივე არის არსებითი სახელები და ვთქვი, რომ ჩაი მირჩევნია ყავას. მაგრამ იქნება მის თქმა მინდა, რომ ჩაის დალევა მირჩევნია ყავის დალევას, ანუ შემოდის წინადადებაში ზმნა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ გერუნდი. I prefer drinking tea to drinking coffee. ეს უკვე სწორი წინადადებაა. ყავის დალევას მირჩევნია ჩაის დალევა. აქვე გეტყვით, რომ prefers ვიყენებთ იმ შემთხვევაში, როდესაც ზოგადად ვსაუბრობთ, რომ რაღაცას რაღაცა მირჩევნია. ხოლო როდესაც არის კონკრეტული შემთხვევა, ან კონკრეტული სიტუაცია და მინდა ვთქვა, რომ დღეს ან ამ სიტუაციაში რაღაცის გაკეთება მირჩევნია, მაშინ ვიყენებთ would prefers. Would prefer და prefer ერთმანეთს გავს, რა თქმა უნდა, ორივეში ბოლოს და ბოლოს არის სიტყვა prefer გამოყენებული. მაგრამ ისინი სტრუქტურულად განსხვავებულად გამოიყენება. თუ კი prefers მოსდევს გერუნდი, would prefers მოსდევს ინფინიტივი to ნაწილაკთან ერთად. მაგალითად, I would prefer to watch Game of Thrones rather than to watch The Vampire Diaries today. დღეს სამეფო კარის თამაშების ყურება მირჩევნია ვამპირის დღიურების ყურებას. ანუ ახლა რა ხდება? როგორც ხედავთ, to watch მეორეჯერ რო ახსენე ჩავსვი ფრჩხილებში. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მინდა გამოვიყენებ ამას, თუ მინდა არ გამოვიყენებ და მაინც სწორი იქნება. ასევე მინდა ყურადღება გამახვილოთ იმაზე, რომ აქ გამოყენებული გვაქვს to ინფინიტივი და შესაძლებელ სიტყვად ვიყენებთ rather than-ს, ანუ rather than არის აუცილებელი. Would prefer ხშირად გამოიყენება შემოკლებული ფორმით. მაგალითად, I'd prefer to watch, I'd prefer to go, I'd prefer to dance. მაგრამ შეგახსენებთ, რომ შემოკლებული ფორმა აპოსტროფი და d აღნიშნავს ასევე had-საც, I had და არ უნდა გვერიოს ის I would-ში, ამას რა თქმა უნდა კონტექსტის გათვალისწინებით და ასევე წინადადების სტრუქტურის გათვალისწინებით მიხვდებით. ახლა გადავიდეთ would rather-ის ახსნაზე. Would rather-ს მოსდევს ინფინიტივი would prefer-ის მსგავსად, მაგრამ would prefer-ისგან განსხვავებით would rather-ს მოსდევს ინფინიტივი to ნაწილაკის გარეშე. მოკლედ, აქ ჩემი მაგალითებით არ შეგაწყენთ თავს და რამდენიმე კადრი ნახოთ ფილმიდან. You would rather be with a human than with your own kind. I'd rather be a good man than a great king. განვიხილოთ თორის სიტყვები. I'd rather be a good man than a great king. მირჩევნია კარგი კაცი ვიყო, ვიდრე დიდებული მეფე. როგორც ხედავთ, წინადადებაში გამოყენებული გვაქვს ინფინიტივი to ნაწილაკის გარეშე და ეს არის be. ხოლო შესაძლებელ სიტყვად გამოყენებული გვაქვს then. ასევე დავაკვირდეთ იმას, რომ then-ის შემდეგ ზმნას აღარ იმეორებს და პირდაპირ ამბობს then a great king. თუმცა რომ ეთქვა then be a great king, ესეც სწორი იქნებოდა. მოდი შევაჯამოთ ახსნილი გაკვეთილი. Prefers მოსდევს გერუნდი და შესაძლებელ სიტყვად ვიყენებთ to-ს. Would prefers მოსდევს to ინფინიტივი და შესაძლებელ სიტყვად ვიყენებთ rather than-ს.
would rather-ს მოსდევს ინფინიტივი თუს გარეშე და შესაძლებელ სიტყვად ვიყენებთ than-ს. ზემოთ განხილული მაგალითები რომ გავიმეოროთ, I prefer drinking tea to drinking coffee. I would prefer to watch Game of Thrones rather than to watch The Vampire Diaries. I'd rather be a good man than a great king. თუ გინდათ რომ ისწავლოთ B1+-ის გრამატიკა, გადადით ჩვენს მიერ შექმნილ კურსზე და დაიწყეთ მეცადინეობა ახალად. მანამდე კი გააკეთეთ ჩვენი კვიზი და ნახეთ თუ რამდენად კარგად გაიგეთ დღევანდელი გაკვეთილი. მაშ ასე. I prefer dogs, cats. რა უნდა გამოვიყენოთ? ყოჩა სწორია. სწორი პასუხია to. მეორე წინადადება. I would rather to be a good nobody than an evil somebody. აბა ამ წინადადებაში რა შეცდომა დაშვებული? Well done, too. არის ზედმეტი. I would rather be poor and happy, rich and lonely. აქ რა უნდა გამოვიყენოთ? Then, სწორია. I'd prefer having 2 dogs. რა შეცდომა ამ წინადადებაში დაშვებული? მართალია, having-ის ნაცვლად უნდა იყოს to have.